ძალიან ცხელა. რა შინელებაა ცხელა. მალე ყველა დავძნებით. მოდი ვიცურავთ. რა თქმა უნდა, წავედით. პოპკორნი ჩემია. ეს ჩემი უნიკორნია. მე ღადავებით? ყველაზე პატარა ვარ და ასეთი დიდი სასახლე მარტომ უნდა ვატარო? სერიოზულად? კი, ჯიჯი, აბა რა გინდოდა? არ მოგცემ მე ჩემს პოპკორნს. კარგით გოგოებო, კარგი, მაგრამ მე ვარ ყველაზე ლამაზი და ჩემნაირი თმა არავის არ აქვს. ამიტომ არის ყველაზე ლამაზი სასახლე ჩემი. კარგი ბარბი ნასტია, წავედით. წავედით ბარბი დიანა. ეს კი კარგია. მოიცადე ჯიჯი. ჯიჯი, ნორმალურია რომ შენი სასახლე მთელად უსავსებს? მე და ნასტია სად ვიცურავებთ? ჯიჯი, მოდი აიღე შენი სასახლე აქედან, ჩვენი მატრასები ვერ ეტევა. არ ეტევიან? ხო და ასე მოიქცეთ. ვიცურავებთ სასახლის გარეშე, მატრასების გარეშე და პოპკორნის გარეშე. უბრალოდ ვიბანაოთ. კარგი გოგოებო, შემდეგ სირბილით ჩავყვინთავთ წყალში. ძალიან კარგი იდეაა, ბარბი დიანა. აბა გოგოებო, სამ თვლაზე? კი, 1, 2, 3. მოიცა, არ მესმის, რის გაკეთებას აპირებთ? გამარჯობა, ფერი ნათლია, ჩვენ ცურვას ვაპირებთ. მოდი, შემოგვიერთდი. არ შეგიძლიათ ცურვა, არ იცით რომ ბარბიმ არ უნდა ჩაყვინთოს? რატომ არ შეგვიძლია ჩაყვინთვა ასეთ ცხელ გზას, როგორ უნდა გავგრილდეთ? გოგოებო, გესმით რომ თუ ყვინთვას და ცურვას დაიწყებთ, თმა გაგიფუჭდებათ? ეს საშინელებაა! მერე რა უნდა გავაკეთოთ? უბრალოდ ამ მცხვინვარე მზის ქვეშ დავძნეთ? არ მჯერა რომ გამოსავალი არ გვაქვს. კარგით გოგოებო, შემიძლია თქვენი თმა მოსახსნელი გავხადო. შემდეგ შეძლებთ იცურავოთ რამდენი ხანიც გინდათ და თმა უბრალოდ ნაპირზე დატოვოთ. რას გულისხმობ, შეგვიძლია ჩვენი თმა მოვიხსნათ? რა მოხდება თუ ვინმე დაგვინახავს? იცით, მე მომწონს ეს იდეა. შეგვიძლია ერთი თმა მოვიხსნათ და მერე მეორე გავიკეთოთ. ხო, მაგარია, გეთანხმებით. კარგი. 1, 2, 3. თმა გადაიქეცი პარიკებად. სულ ესაა, მორჩა? ახლა შემიძლია თმები მოვიხსნა? მეც. ეს რა არის? ჰა, შენ არ ხარ ბარბი, გუგული ხარ. ნასტია? აღარაფერი აღარ არის? ჯიჯი? ისიც მელოტია! ვაუ, დაუჯერებელია! ახლა ერთგვარი ბარბები ხართ. ვფიქრობ, ამას თავს გაართმევთ. თქვენი თმა მოსახსნელი დარჩება. ხილად! ჯიჯი, ნელა! მიდი ამოცურე! მეორე ვარ, მეორე ვარ! გინდა დაგიხმარო? არ არის საჭირო, ასე ვიზავ. აა! გოგოებო, ნუ წუწაობთ, ასე რატომ აკეთებთ? ჩვენ ვერთობით, ხო, ვერთობით? გოგოებო, რატომ ბანაობთ ჩემ საცურაო აუზში? ჩემ გარეშე? ო, ბარბი დანა, მოდი აქ. კარგი. მოდი, ბარბი დანა, ვიცურაოთ. დიდ სიუპრიზს გავუკეთებთ გოგოებს ახლა რომ მივალთ. აჰა. ხო, კოსტა, ყვავილები რატომ არ გვაქვს? მე და არტემი მოვემზადეთ. ყვავილების გარეშეც გვუყვართ. ხო, ის უყვართ, შენ კიდე ხარბი ხარ და ორი ლარის დახარჯვა არ გინდა. ვინ არის ხარბი, მათ ნაყინს თითქმის ყოველ დღე ვყიდულობ. არ მესმის, რატომ არ გვიღებენ? გესმით მათი ყვირილი, ვფიქრობ, ჩვენი არ ესმით. ხილად იყავით, თმას ვერ დავისველებ. ჯიჯი, წადი. ხო, კარგი, წავალ. ხო, მიდი, ნაპირზე გაცურე. ისინი ბარბები და ქალბატონები არიან? არა, საერთოდ არ არიან ქალბატონები, უბრალოდ ბავშვები არიან. რადგან მაინც არ ესმით, შეგვიძლია ღობედან გადავხედოთ რას აკეთებენ. წავედით. ისინი საცურაო უსში ბანაობენ. ვალ და არც კი დაგვირეკეს. ვხედავ დიანას, ჯიჯისა და ნასტიას შეზლონგებზე წვანან და კიდევ სამი მელოტი თავი ბანაობს. იქნებ კენები დაპატიჟეს. აი რატომ არ გვიშვებენ? კარგი დიმა, ახლა შეგვიძლია ყვავილები გადავაქთოთ. ამას არ გავაკეთებთ და უბრალოდ არ დავტოვებთ. ნასტია! დიმა, რას გვთავაზობ? წავალთ და მათ აქედან გავაგდებთ, ჩვენ ბარბებს არავის დავუთმობთ. ეს თვითონ მოითხოვეს. ჩვენ ამ ღობეზე ავძვრებით. ხო, გეთანხმები, უნდა გავხურდეთ. კი და სერიოზულად უნდა გამოვიყურებოდეთ. ვაჩვენებ ამ კენებს. არა, დიმა, ამას მარტო ვერ შეძლებ. გინახავს რა კუნთიანები არიან ეს კენები? გინახავს რომ ყველა მელოტია დარწმუნებული ვარ მაგრები არიან. ჩვენ გავუმკლავდებით მათ. წავედით. გოგოებო, გაჩუმდით? რაღაც უცნაური ხმები მესმის. ფერიანათლია, ნუ გვატყუებ, ჩვენ ხომ უბრალოდ ცურვა გვინდა. ვფიქრობ, ჯობია წყლიდან გამოხვიდე და თმა გაიკეთო, რომ არავინ გაგიფუჭოს შენი შენიღბვა. ფერია, შეწყვიტე ჩვენი გაცურება, უბრალოდ გშურს, რომ ცურვა შეგვიძლია, მაგრამ შენ შეგიძლია ჩვენთან ერთად ბანაობა. უბრალოდ შენი ფრთები ნაპირზე დატოვე. ფერიანათლია, გიყურებ და არ მესმის, რატომ ბრაზდები? შენ უნდა დაგვიცვა და დაგვეხმარო. კი არ გაბრაზდე. ახ, ისინი არასდროს მისმენენ, მაგრამ კარგი, წავალ და ვნახავ მაინც. შეხედე, ისინი შეზლონგებზე წვანან და ირუჯებიან. ხო, მათ ახალ კენებს ვუყურებ. თავს ვეღარ ვაკონტროლებ. იქ მივდივარ. გაჩერდით, სად მიდიხართ? მისმინე ფერია, წადი, ჩვენ უკვე ვიცით, რომ ბარბები სხვა კენებს ემეგობრებიან და როგორც ხედავ, მათთან ერთად ხარ, არ გინდა რომ უფლება მოგვცე ამ კენებს მივხედოთ. მეგობრებო, არასწორად გაიგეთ, იქ კენები არ არიან, ბარბები მარტო არიან, მაგრამ ვერ წახვალთ და ამის მიზეზი არსებობს. რა მიზეზი? მათი მეგობრობა სხვა კენებთან? მიდი, შეგვიშვი. არა, იქ ვერ წახვალთ. 1 2 3, გაქრეს. გოგოებო, კენები აქ არიან, არ უნდა გნახოთ მის გარეშე. კენები აქ არიან, რა ვქნათ? თუ თმის გარეშე დაგინახავენ, მთელი ჯადოქრობა გაფრინდება, აღარ იქნებით ბარბები. იჩქარეთ, არ უნდა გნახოთ მის გარეშე. მოდი, თმები გავიკეთოთ. ბარბი გაჩერდი, სველ თავზე თმას ვერ გაიკეთებ, თორემ ის საერთოდ განადგურდება. ახლა ვეღარაფერი შეგვაჩერებს. არა ბიჭებო, არ შეგიძლიათ ამის გაკეთება. ფერია, წადი, ნუ გვეღობები გზაზე. კენებო, ნუ გვიყურებთ, დახუჭეთ თვალები, კარგად არ გამოვიყურებით. მეგობრებო, სწორად ვერ გაიგეთ, ისინი არ არიან კენები, მაგრამ არც ჩვენი ბარბები. მეგობრებო, არ მესმის ვინ დაგვრთავთ შემოსვლის ნება, როცა ასე გამოვიყურებით. ისინი ჩვენი ბარბები კი არა, რაღაც მანეკენები არიან. შეხედეთ, არ არიან ბარბები. მისმინე, არ შეეხო დიანას თმას. უბრალოდ ცურვა გვინდოდა, ამიტომ მოვიხსენით თმა. როგორ მოიხსენით თმა? თმებს ვერ ვიშორებთ, ამიტომ ვართ ნამდვილი კენები და თქვენი სად არის? თქვენ მელოტო მანეკენებო, გვითხარით სად არიან ჩვენი ბარბები? კენებო, არასწორად გაიგეთ, ესენი თქვენი ბარბები არიან, მათ თმით ცურვა არ შეუძლიათ, ამიტომ მოიხსნეს ის. დიახ, ჩვენ ნამდვილები ვართ, მაგრამ ნუ გვიყურებთ, მახინჯები ვარ, სულ ლელი ხარ. უყურებ? მე ბარბი ჯიჯი ვარ. ხედავ ჩემს თმას. ახლა კი ვიძრობ და ისევ ვიკეთებ. არ ვიტყუებით, საქმე იმაშია, რომ თმის მოძრობა და გაკეთება მარტივად შეგვიძლია. ეს მაგიაა. მოძრობა, გაკეთება, მოძრობა, გაკეთება, მოძრობა, გაკეთება. კიდევ რა მტკიცებულება გჭირდებათ იმის გასაგებად, რომ ჩვენ ბარბები ვართ? დიახ, კენებო, მართალია, ისინი ბარბები არიან. ახლა ვხედავთ, რომ ისინი ბარბები არ არიან. ისინი ბარბისნაირები არიან და ჩვენ წავალთ ნამდვილი ბარბების საპოვნელად. კენებო, მოიცადეთ. დიმა, ჩვენ ნამდვილი ბარბები ვართ. ნათლია. როგორ შეგეძლო მათი შემოშვება, როცა იცოდი, რომ თმის გარეშე ვიყავით? რატომ არ დააკავე ისინი? გოგოებო, არ მესმის, თქვენ ხომ გყავთ თქვენი კენები, ხო და მათ გაკოცონ. მათ არ უნდათ ჩვენი კოცნა, დიანა, დიმა კეცს მიეცი უფლება გვაკოცოს. არა, ეგ არ მოხდება. ბოდიში ბარბი, გადავიფიქრე. ახ, როგორ მიყვარს აბაზანის მიღება ვარდისფერი ბუშტებით. ძალიან გემრიელი სუნი მექნება, როგორც კევს. აა, ღმერთო ჩემო, რა სჭირს ჩემ კანს? ძალიან მშრალი ხდება, ღმერთო, მუწუკები მექნება. ბარბი ჯიჯი, შეგიძლია უფრო ჩუმად იმღერო, ნერვებს მიშლი. შენ ყოველთვის ნერვები გეშლება, ბარბი ნასტია. მე მომწონს სიმღერა აბაზანის მიღების დროს და მომწონს აბაზანის მიღება ვარდისფერი ბუშტებით და ძალიან კარგი სუნი მექნება, როგორც კევს. ჯიჯი, გაჩერდი, ნერვებზე მოქმედებ. სხვათა შორის გოგოებო, რას ფიქრობთ, რას გვაჩუქებენ კენები ბარბის წვეულებაზე? მე ვფიქრობ, რომ ახალი ვარდისფერი მანქანა მექნება. ბარბი დიანა, შენ ყოველთვის მეტს მოელი ხოლმე. სხვათა შორის გოგოებო, ძალიან საინტერესო რაღაც ვნახე აქ. რა ნახე? ფასდაკლება ხომ არ არის ახალ ვარდისფერ კაბებზე? ყველაზე ლამაზი და ყველაზე ვარდისფერი ჩემთვის შეუკვეთეთ. არა გოგოებო, ხვალ კონკურსი ვარდისფერი ქალბატონი ტარდება. რა მაგარია! ხვალ წავალთ აუცილებლად და მოვიგებთ. კი, აუცილებლად. აჰა, კი, რა თქმა უნდა. უკვე სამი ვიღაც არის დარეგისტრირებული პრიზისთვის. რა? ვინ? ესენი საერთოდ ვინ არიან? მათ ქერათმაც კი არ აქვთ. ხო, უშნო და ყვითელი. ხო, მათ არ აქვთ ჩემნაირი თმა, ვარდისფერი და ულამაზესი. იცით რა გოგოებო, თქვენთვის შემოთავაზება მაქვს. ჩვენ ამ კონკურსში მივიღებთ მონაწილეობას და გავიმარჯვებთ. ბარბი დიანა, შეუძლებელია, მსაჯებმა უკვე აარჩიეს ისინი საბოლოო შეჯიბრისთვის. გოგოებო, ისინი მომზადებულები არიან, ჩვენ კი არა, ვერ მოვიგებთ ამ შეჯიბრს. გოგოებო, თქვენ დაგავიწყდათ? მე ხომ ფერიანათლია მყავს, ვისაც შეუძლია ყველაზე ლამაზი და ყველაზე ციმციმა გაგვხადოს. კარგი დიანა, დაუძახე შენს ფერიან ათლიას. ხო, იჩქარე. აბა გოგოებო, რა არის ჩვენი მოტო? ჩვენ ყველაზე ლამაზები ვართ. ხო! ჩვენი მეორე მოტო, ჩვენ ყველაზე საუკეთესოები ვართ. ხო! ჩვენი მესამე მოტო, ჩვენ გამარჯვებულები ვართ. კი! და მეოთხე მოტო, ჩვენ ვარდისფერი ქალბატონები გავხდებით. კი! მე საუკეთესო მაკიაჟს გავიკეთებ და მე ვარცხნილობას. მე პიხსაცმელებს ვიყიდი ჩემთვის. გოგოებო, ყველაზე მეტად უნდა ვანათებდეთ. ოჰ, ფერიან ათლია, გამარჯობა. არა, ხმაურიანები ხართ. საერთოდ არ ხართ ქალბატონები. ოჰ, ფერია, გამარჯობა. ჩვენ შენთვის უნდა დაგვეძახა, მაგრამ უკვე აქ ხარ. ხო, ხვალ მონაწილეობას ვიღებთ ვარდისფერი ქალბატონის შეჯიბრში. კი, და ჩვენ ყველაზე ლამაზები უნდა ვიყოთ. გთხოვთ, დაგვეხმარეთ. შენი დახმარება ძალიან გვჭირდება, ყველაზე ლამაზად გაგვხდი? გოგოებო, ძალიან ლამაზები ხართ, მაგრამ ქალბატონები არ ხართ. ამდენი ხმაური არ უნდა გამოიწვიოთ. ყურები ამატკიეთ უკვე. ნათლია, მართალი ხარ. ეგ სულ დამავიწყდა. გოგოებო, ჩვენ ქალბატონები ვართ. ხო, ესე იგი ძალიან გვჭირდება შენი დახმარება, რომ ეს სამი ბავშვი დავამარცხოთ ვარდისფერი ქალბატონის შეჯიბრში. ყველაზე ლამაზები ვართ, არა? კი, საუკეთესოები უნდა ვიყოთ. დაგვეხმარეთ, გთხოვთ. ნუ, გოგოებო, არ ვიცი ეს შეჯიბრი საერთოდ არ არის ადვილი. და მსაჯები ისეთი მკაცრი ფერიები არიან, საერთოდ ვერ ითაღლით. რა? რა ვქნათ? ფერია ნათლია. გამოსავალი არ არის? გულწრფელად რომ გითხრათ გოგოებო, ერთი ყუთი მაქვს მაგიური კოსმეტიკით, მაგრამ წესების წინააღმდეგ არის, გესმით? წესების წინააღმდეგ? არა გთხოვთ, არავის არ ვეტყვით, მოგვეცით კოსმეტიკა, გთხოვთ, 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 გთხოვთ. ძალიან გთხოვთ. კარგი, გაიწიეთ, ბუზები ვითხართ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არაფერი არ აგერიოთ, იმიტომ რომ გვერდითი მოვლენები გექნებათ. ფერია ნათლია, არაფერი არ აგვერევა. მიდი, უბრალოდ მოგვეცი კოსმეტიკა, ძალიან ჩქარა, გთხოვთ. კარგი, მაგრამ თუ რამეს არასწორად გააკეთებთ, ძალიან ლამაზები კი არა, პირიქით, ძალიან უშნოები გახდებით. არ ინერვიულოთ, ყველაფერს სწორად გავაკეთებთ. მიდი, მიდი, შექმენი. ამის გაკეთებით მე მივდივარ რისკზე. კარგი, აიღეთ, მაგრამ მერე მე არ დამადანაშაულოთ. იეი, რა მაგარია! ნახეთ, რამდენი რამეა! ვაუ! ვარდისფერი ნიღაბი! ხო, და ცისფერი ნიღაბიც. კარგი, მოდით ეს წავისვათ. აი ეს. გოგოებო, ფრთხილად, ყველაფერი სწორად გააკეთეთ. კარგი, გოგოებო, ფრთხილად, არაფერი არ უნდა აგვერიოს. კარგი, მე ამას ავიღებ და მე ამას. კარგი, ხო? მოდით. ეს აღარ გვჭირდება. მიდით იჩქარეთ, გავიქცეთ. ვაუ, ვარდისფერია. მე წავისვავ შენს შემდეგ. კარგი. კარგი, დიანა, თუ დაამთავრე, გადი, ჩვენც გვინდა მაგის გამოყენება. მიდი, ნასტია, უფრო ჩქარა გააკეთე, მეც მინდა ლამაზი გავხდე. ერთი წამი დამაცადე ჯიჟი. მორჩა ნასტია, გადით აქედან ორივე. შემომხედე, მაგარია და მე? კი, მაგარი ხარ, მაგრამ ეს ნიღაბი ჯიჯის არ დაეხმარება. ხო, გეთანხმები, რაღაც უფერული და უცნაურია. კარგით გოგოებო, ხვალ იმ სამს დავამარცხებთ. აა! ძალიან მეწვის! მეწვის! გოგოებო, მგონი რაღაცა გვერია, იწვის! რა ხდება? ვაიმე რაღაც აგერიათ. რა უნდა აგვრეო და ჩვენ უბრალოდ ნიღბები წავისვით, რომელიც ვიპოვეთ. მე ვარდისფერი ავიღე. მე ყავისფერი და მე თეთრი. ეს რა გიქნიათ? ყველა ფერი აურიეთ. ჯერ თეთრი უნდა წაგესვათ, შემდეგ ვარდისფერი და შემდეგ ყავისფერი. ინსტრუქცია იყო. ანუ რა გამოდის, შენი უაზრო კოსმეტიკის გამო ძალიან უშნოები ვართ და ხვალ ვერსად ვერ წავალთ და ვერ მოვიგებთ? ჯიჯი, დაწყნარდი, ის ჩვენი ბრალია. მაგრამ ფერია რა არის ეს? ბატონები, რა მეციებ-ცხელება? რა გავაკეთოთ? დაგვეხმარე. გოგოებო, არ მინდა რომ შეგაშინოთ, მაგრამ ეს არც ბატონებია და არც რა მეციებ-ცხელება. ეს ტყის დაავადებაა და არანაირი განკურნება არ არსებობს მისთვის. არა! გოგოებო, უნდა დაგეხმაროთ. აბა რამის გაკეთებას ვცდით ჩემი მაგიური ჯოხით. 1 2 3, დაავადება გაქრეს. გაქრა? არა, არ გამქრალა. მაგიურო ჯოხო, რა გჭირს? ახლა არის ყველაზე საპასუხისმგებლო მომენტი. მიდი, 1 2 3, დაავადება გაქრეს. რა? რატომ არ აკეთებს შენი მაგიური ჯოხი არაფერს? ის უბრალოდ აცემინებს, ხო? ჩემი ბრალი არ არის, ქუჩაში სკამზე დამავიწყდა, ძალიან წვიმდა, ამიტომ გაცივდა. და რა, ეხლა შენი მაგიური ჯოხი გაციებულია და გოგოებს და მე ეს დაავადება მთელი ცხოვრება გვექნება? არ მჯერა. უსამართლობაა. რატომ მთელი ცხოვრება? მაგიურ ჯოხს მხოლოდ რაღაც ორი დღე ჭირდება, რომ უფრო ჯანმრთელი გახდეს. ორი დღე ლოდინი მოგვიწევს? პირველი, ხვალ კონკურსი გვაქვს და გვესმის, რომ იქ ვერანაირად ვერ წავალთ. მეორე, გარეთაც კი ვეღარ გავალთ. გოგოებო, როგორ დამავიწყდა? თქვენ კენები გყავთ, მათ შეუძლიათ დაგეხმარონ. როგორ? ეგენი ჩვენს დაავადებას რას გაუკეთებენ? არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ ერთი პატარა კოცნა და გაქრება თქვენი დაავადება საერთოდ. კარგი და რას გვთავაზობ? ღამე წავიდეთ და კენები ვიპოვოთ? მათ ხომ უკვე ძინავთ? ხო? თქვენ რატომ უნდა იპოვოთ? ისინი მოვლენ თქვენთან. კარგი, ხელებო. იმედები არ გამიცრუოთ, ძალიან დიდი ხანია ხელებით არაფერი გამიკეთებია. ნათლია ხო, ჩვენ ჩვენი გვჯერა, გამოგივა. ხელებო, ხელებო, იმედები არ გამიცრუოთ. მოიყვანეთ კენები აქ. და გოგოებო, ასობით წელია რაც ხელებით არაფერი არ გამიკეთებია. ხელებო, მიდით, იმედები არ გამიცრუოთ, ხელებო, დაგვეხმარეთ, მოიყვანეთ კენები აქ. რა ხდება? აქ რატომ ვართ? იეს, იმოქმედა, კენებო, ჩქარა, მოდით, გადაგვარჩინეთ, გვაკოცეთ. მიდი ჩქარა, თორემ დაავადება დაგვფარავს. დიანა ბარბი, რა გჭირს? რა ხდება? თქვენ თავებს ხედავთ სამი მაიმუნი. მისმინეთ ბიჭებო, გოგოებს უნდა დაეხმაროთ. უბრალოდ უნდა აკოცოთ, იმიტომ რომ ხვალ შეჯიბრი აქვთ. რა? კოცნა ტურნირთან რა შუაშია? საქმე ისაა, რომ შემთხვევით რაღაც კოსმეტიკა აერიათ და ახლა დაავადება აქვთ. რა, მათ გამონაყარზე უნდა ვაკოცოთ? შანსი არ არის. ამას არ ვიზამთ. გთხოვთ, გთხოვთ. მოიცა, არ მესმის, დიმაკენ, შენ რა მათთან ხარ? უნდა მაკოცო და გადამარჩინო. არც კი ვიცი. ბარბი დიანა გამონაყარის გაჩენის მეშინია. რა? ჩქარა, მაკოცეთ. არა. რას ნიშნავს არა? გაყევით. წადით თქვენი გამონაყარით. დისტანცია დაიჭირეთ. ბიჭებო, გაჩერდით. თუ არ გვაკოცებთ, სამუდამოდ ესე დავრჩებით. გაჩერდით. დიმაკენ, უნდა მაკოცო. ბიჭებო, კენებო. თითქმის დავიჭირეთ. დიმაკენ. გაჩერდით. გაჩერდით. მეგობრებო, იქნებ უნდა ვაკოცოთ. შეხედეთ, ყველას გამონაყარი აქვს. შენ თუ გინდა აკოცე, ჩვენ ამას არ ვიზამთ. ხო, გოგოს არ ვაკოცებ, ვისაც გამონაყარი აქვს. დიმაკენ, ვიცოდი რომ შენი სიყვარული ნამდვილი იყო. გოგოებო, თქვენ თქვენი კენები გყავთ, უთხართ რომ გაკოცოთ. მათ არ უნდათ ჩვენი კოცნა, ნება მიაცი დიმას გვაკოცოს. არა, ეგ არ მოხდება. ბოდიში, ბარბი, გადავიფიქრე. რა? გაჩერდით! მეგობრებო, გააღეთ, შემომიშვით. დიმაკე! მეგობრებო, გახსენით კარები. გამოგიჭირეთ. ყველას უნდა ვაკოცო? კი!.